მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, როგორ ენერგიებს გიგზავნით, გიგზავნიან ადამიანები, რომელთაც არ უყვარხართ. ვნახოთ, ჯერეთი რატომ არ უყვარხართ, რის გამო არ უყვარხართ და განვიხილოთ აბა ეს თემა, რა ენერგიებს ფლობენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ თქვენ თუ კარგი დაცვა არ გაქვთ, შეიძლება ამ ადამიანებს ენერგიებმა უბრალოდ გავნოთ. და ასე ვთქვათ, შეგიშალოთ ხელი წარმატებაში, სიყვარულში, ჯანმრთელობის მხრივ და ასე შემდეგ. ხუთი შეკითხვა იქნება დასმული, შესაბამისად ხუთ პოზიციად გაიშლება ტარო სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ და ეს ხალხი. მეორე, თქვენი პიროვნება. მესამე, ისინი ერთად, აი ერთ ჯგუფად აღებული რა ენერგიებს ფლობენ. რამდენად უნდა იყოთ ფრთხილად თქვენ ამ ადამიანების ენერგიებისგან. მეოთხე, თქვენი მფარველობა სამყაროდან. და მეხუთე, რა ბუმერანგს უმზადებს სამყარო მათ. აი ესე. სიგი პირველი, თქვენ და ეს ხალხი. ნამდვილად ხართ ვიღაცების მზერის ობიექტი. ეს ადამიანები გაგვირდებიან, თუ როგორ გამოიყურებით, როგორ ხართ, როგორ ცხოვრობთ, რას აკეთებთ, რას საქმიანობთ. შეიძლება ქუჩაში რომ გახვიდეთ, ფანჯარასაც კი მივარდნენ და დაგინახოთ, იმდენად აინტერესებთ თქვენი ცხოვრება, იმდენად დაინტერესებულები არიან თქვენი პირადი საკითხებით, თქვენი აი ყველაფრით, თქვენი საქმიანობით. მოკლედ, როგორც ეტყობა, თავს არ უყადრებ თქვენ ამ ადამიანებს და შესაბამისად მათი ინტერესი არის გაცხოველებული თქვენს მიმართ. მეორე, თქვენი პიროვნება. როგორ ჩანხართ თქვენ? თქვენი პიროვნება ასეთნაირად ჩანს. თქვენ გაქვთ თქვენი საქმე და მიზანდასახული ადამიანი საკმაოდ. ძალიან ისეთი ენერგიები გაქვთ სამყაროდან, მოდის ძალიან ისეთი კარგი ენერგიები და თქვენ მომავალს უყურებთ ძალიან ერთმანეთ, იმედიანად და დგავთ ნაბიჯებს. ძალიან ისეთ მკაფიო ნაბიჯებს. მესამე, ისინი ერთად აღებული, აი ეს ადამიანები, ვინც თქვენ გაგვირდებიან, ვინც თქვენ გითვალთვალებენ, ნახოთ, ერთად აღებული ეს ადამიანი, მათი ენერგიები. აი, ამოვიდა როგორც მოთვალთვალე ადამიანი, ნამდვილი მონოპოლისტები, მესაკუთრე ადამიანები, რომელთაც უნდა თუ მარტო თვითონ იყვნენ, კარგად, ნუ ქონდეთ ფული, შემოსავალი, კარგი სამსახური, მარტო თვითონ და სხვა თუ იქნება მათზე უკეთესი, ეს ცუდად გახდით მათ უბრალოდ. უბრალოდ მათზე უკეთესი როგორ შეიძლება ვიღაცა იყოს, გესმით? აი რაღაც, აი ასეთ ენერგიებს, ნუ ეს ბადებს მათში შურიზებას, აგრესიას, გესმით? აი რაღაც, აი ესეთი. და ამიტომ თქვენ გჭირდებათ ძალიან ისეთი დაცვა. შემდეგ, თქვენი მფარველობა სამყაროდან და შეკითხვაც ასეთია. იგი მეოთხე, თქვენი მფარველობა სამყაროდან. თქვენი მფარველობა სამყაროდან. აქ თქვენი მფარველობა არის ის, რომ თქვენ გაგაჩნიათ ძალიან ისეთი სენსიტიური, ქვეცნობიერი. ძალიან ქვეცნობიერად გრძნობთ თქვენ, აი როგორ გითხრათ, მენტალურ დონეზე გრძნობთ ადამიანების აი ამ უარყოფით გამოხედვას, უარყოფით ტონს, უარყოფით ენერგიებს. ძალიან ისეთი სენსიტიური ხართ ასეთი ადამიანების მიმართ. თქვენ აკეთებთ თქვენ საქმეს და თქვენი დაცვა გაქვთ სამყაროდან. ძალიან საინტერესო, როგორც მიწიდან, ასე ვთქვათ, მატერიალური სამყაროდან, ასევე კოსმოსიდან. მეხუთე, რა ბუმერანგს უმზადებს სამყარო მათ, ნახოთ.
ეს არის, ნუ ესეთი რაღაცა ქრონიკული, ასე ვთქვათ, სევდა, ქრონიკული, როცა ადამიანი არასოდეს არ არის კმაყოფილი თავისი ცხოვრების. სევდა პირად საკითხებთან დაკავშირებით, სევდა საქმიანობასთან დაკავშირებით, სევდა ყველაფერთან დაკავშირებით, ეს არის ქრონიკული. თუნდაც იყვნენ კარგად, მაინც უკმაყოფილოები არიან, იმიტომ რომ სულ მეტი უნდათ, მეტი და მეტი. პირადი საკითხები მათთან არის ძალიან ისეთი დახურული, დამთავრებული, დასრულებული პარტნიორის საკითხები. კი ბატონო, აი ესეც. ხო, და ცოტა არ იყოს, აი ეს ხდით მათ ეგოისტად. ამიტომ არიან გაეგოისტებულები და ცოტა არ იყოს გაბოროტებულები, რომ არა აქვთ პირადი ცხოვრება და სხვისი ცხოვრებით ცხოვრობენ. არა აქვთ ბედნიერება და სხვისი ბედნიერებით იშხამებიან. არა აქვთ მატერიალური აქვთ, მატერიალური შესაძლებლობა აქვთ, მაგრამ აი ეს პირადი საკითხები და რაღაცა ეს ძალიან აბოროტებთ მათ. აბა შევეკითხოთ ერთი. რა დაცვა გაქვთ თქვენ სამყაროდან პირადად თქვენ? პირადად თქვენ, აი ეს არის პირველი არკანი. როცა ძალიან ისე გაკვირდებიან, აბა ნახოთ დაცვა სამყაროდან. დაცვა სამყაროდან არის ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო, ესე იგი, მათგან წამოსული ენერგიები იმდენად იბლოკება, თქვენამდე არც მოდის. აბა ვნახოთ ახლა ბუმერანგი მაინტერესებს. ბუმერანგი შეიძლება დაუბრუნდეს მათ. რა ბუმერანგს უმზადებს სამყარო მათ? რა ბუმერანგს უმზადებს? ბუმერანგი არის ის, რომ მარტოობა ჩანს, ღალატი ჩანს პარტნიორის მხრიდან და აგრეთვე მატერიალური ცოტა არ იყოს ისეთი სიტუაცია. ისიც როგორი რაღაცაა, რომ აი სულ ერთმანეთის დახმარებით არიან ისინი, თუ რამეს წარმოადგენენ. თუ დაუშვათ ერთმანეთს ვერ დაეხმარებენ, თვითონ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. დახმარების გარეშე ეს ადამიანები თვითონ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. თუ ერთმანეთს დაეხმარებიან, კი, მაგრამ დახმარების გარეშე ვერა. ამიტომ, ესე იგი, თუ გინდათ, რომ ეს ხალხი, ეს გუნდი, ეს ადამიანები დაასუსტოთ, მაშინ უნდა შეიტანოთ მათ გუნდში, ასე ვთქვათ, განხეთქილება. მაგრამ, ნუ, ეს არ ღირს, რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი ბოროტება. და მიხედეთ საკუთარ თავს, საკუთარ ცხოვრებას და ვნახოთ სამყაროდან რა მადლი მოდის თქვენზე. ვნახოთ სამყაროდან რა მადლი. ორი, სამი. თქვენ გაქვთ დაცვა ძალიან ისეთი სერიოზული სამყაროდან და აგრეთვე გაძლიერება ჩანს თქვენი, უმაღლეს დონეზე გაძლიერება. პრობლემა თქვენთვის უბრალოდ არ არსებობს. ეხლა ამ ეტაპზე არანაირი პრობლემა არ არსებობს. ყველანაირი პრობლემას, ყველანაირი შემოტევას აი ძალიან ისე ძლიერად გაუმკლავდებით და ვისი წყალობით, რა თქმა უნდა, ფარველი ანგელოზების, ფარველი კოსმიური ენერგიების, სამყაროს დახმარებით თქვენ ამ ყველაფერს დაძლევას შეძლებთ. და ეს არაფერი აღარ არის იმასთან შედარებით, საერთოდ როგორც გაძლიერდებით. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები იქნებიან თქვენგან შორს, თქვენ დაცული იქნებით მათგან და ვნახოთ აბა როგორი ბარიკადი იქნება აღმართული თქვენსა და ამ ადამიანებს შორის. როგორი ენერგეტიკული ბარიკადი, ვნახოთ. ამ ენერგეტიკული ბარიკადის აღმართვა თქვენ შეგიძლიათ ვიზუალიზაციით, რომ წარმოიდგინოთ თქვენსა და მათ შორის არის მაგალითად ენერგეტიკული ფარდა, ცეცხლის ან წყლის, ну რაღაც ესეთი. კი ბატონო, ბარიერი არის ძალიან დიდი შექმნილი. სამყაროდან შეწევნა, შვიდობა ოჯახში. თქვენი ფარველი ანგელოზი ყავთ, თქვენი ფარველი ენერგიები ყავთ და ეს, ვინც გეხმარება თქვენ, რომ სამშვიდობოს გახვიდეთ,
Ну, არის რაღაცა სიტუაცია, რომლისგანაც თქვენ გჭირდებათ თავის დაღწევა. Холо, რაც შეეხება ამ ადამიანებს, ეს ადამიანები თქვენგან არიან შორს. სამყარომ ეს ადამიანები თქვენგან დააშორა რაღაც დისტანციაზე და თქვენ შორის არის რაღაც ისეთი ბარიერი. თქვენ ამას ვერ გრძნობთ. შეიძლება მათგან მოდიოდეს შური, შუღლი, სიძულვილი, მაგრამ თქვენ არ გეკარებიან. აი ზუსტად აი ამას აკეთებს სამყარო, რომ თქვენ არ გეკარებიან ფიზიკურად, არ გეხებიან, სიტყვიერად არ გეხებიან, ხოლო რაც შეეხება მათ წამოსროლილ სიტყვებს, ამას ყურადღება არ მიაქციოთ. ყოველი წევლა, რომელიც ადამიანის პირიდან ამოდის, ის დაუბრუნდება უკან ბუმერანგის პრინციპით. თქვენ იყავით მშვიდად, თქვენ იყავით წყნარად, არავის არ შერჩება ბოროტება, არავის არ შერჩება შური, შუღლი, შურისიება. აი ასე შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5999773 3. ვიმეორებ 5999773 3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.